დღეს ყველაზე ბედნიერი და გახარებული და წეკი დასაძინებლად ჩემი პატარა ნატვის თვალი დაიბადა. როგორც იქნა ღმერთმა წყალობის თვალით გადმოხედა ჩვენს ოჯახს. ამდენი ხნის ნანატრი შვილიშვილი ჩაგვისვა კალთაში. მე ბაბუ ერთი უბრალო ბერი კაცი ვარ. წესიერად შეიძლება ზღაპარიც კი ვერ მოგიყვე. სათვალეც კი არ მიშულის ჩემი დაბსობილი თვალებით წიგნი წაგიკითხო. მაგრამ მე შენთვის ახალ ზღაპრებს დავწერ ბაბუ. მოვიფიქრებ და ზეპირად მოგიყვები. შენ სანამ მიხვდები რომ ბაბუა შენს კარგად წერა კითხვაც კი არ ეხერხება, მე ყოლები კალთაში და მოგიყვები ჩემს გამოგონილ ზღაპრებს. მერე კი, მერე რა გინდა ბაბუ ჩემი ზღაპრები? თვითონ ისწავლი კითხვას და დაფრთიანდები. და მანამდე მე შეგაყვარებ ჩვენს დალოცულ სოფელს, ჩვენს ანკარა წყაროებს, ჩვენს ბებერ მურას და ჩირივით ჩამომხმარ ბებოსაც კი, რომელსაც დღესაც ნინიკელას უძახი, თითქოს ის პატარა გოგო იყოს მე რომ პირველად ვნახე. შენ შეიძლება ისეთი კარგი გოგო დადგე და ჩეჩენაკებულ ბებრებს წყალს არ გვაკლებდე, დაკარგულ ჯოხს მოგვირბენინებდე და მურას ყეფაზე გარეთ ჩემს ნაცვლად გახედავდე სტუმარს. შეიძლება ისეთი კარგიც იყო, რომ ბაბუს თუთუნით ამოურბენინა სოფლის კენკელა მაღაზიიდან. მაგრამ შეიძლება ისეც მოხდეს, რომ საერთოდ არც ერთი ამ საქმეთაგანი არ დაივალო. შენ მაინც ბაბულიას გოგო იქნები, თვალხატულა და ჰაერივი ციფრიფანა. ეხლა შენ სიცხიან ქალაქში მოვდივარ ბაბუ. თან მომაქვს შენი პატარა ჩიტებით მოხატული აკვანი. ეს აკვანი საგანგებოდ შენთვის შევარჩიე. წესიერად თვლა, რომ ვიცოდე დავითვლიდი კიდევ ბაბუ რამდენი აკვანი გამოფთალე და სულ რომ მეკითხებიან სოფელში ბერი კაცები, ვუპასუხებდი კიდეც. რაც გამოვთალე და გავაკეთე, ყველა სიყვარულით და სითბოთ იმიკეთებია. სულ იამნანას დავამღერებდი ხოლმე. ანგელოზებისთვის ვაკეთებდი და ანგელოზები მეხმარებოდნენ. უკანასკნელი ძალა მოვიკრიბა, რომ შენთვისაც ჩემი ხელით გამეკეთებინა ეს აკვანი. აბა ქალაქში ნაყიდი აკვანი ბაბუ რა იქნება? ქალაქში გაზრდილი ხეც არ ვარგა. სხვა მადლი აქვს ჩვენს ხეებს. შენ შვილიშვილებს ეყოფა ეს აკვანი, ისეთი ხისგანაა გამოყვანილი. ახლა მატარებელი გუგუნი თუ ახლოვდება დედაქალაქს, ჩემი გამოყრუებული დედაკაცით გვერდში მიზის. მეტი ჩვენ ვეღარ შევძლებთ მგონია, რომ ჩამოვიდეთ ქალაქად. ესეც რომ არ იყოს მე-16 სართულზე რა ამიყონს კიდევ ერთხელ ბაბუ? სად შეუძლიათ ასე სიარული ჩვენს ბებერ მუხლებს? შენ მომეცი ახლა ამის ძალა, რომ ისევ დავდგომოდი ამ გრძელ და ხმაურიან გზას. ჩვენი ადესაც აქვემიდებს და ალბათ მამაშენს ერთი სული აქვს ყელს, როდის გაისვენებს ჩვენებური ღუნით. კი იქნება ახლა ქეიფის ხასიათზე. ვარია შევწვით, სულ გუნიც კი გამოიყვანა თავისი დამჭკნარი ხელებით ბებია შენმა. შეთისპურები ვერ გამოვაცხვეთ, მარა არ გეწყინოს. დაბერდა ბებია შენი და ძალა აღარ აქვს. აპატიე ბაბუ. აი, გაჩერდა მატარებელი და ამ წერილის წერას თავსვანებებ. იმდენი რამე მაქვს მოსაყოლი, მაგრამ დამთავრდა გზა. ცოტა საქითობას მოგწერ ბაბუ კიდე. ტკივილით და სედით მაქვს ბაბუ გულისავზე, როგორღაც ამობობხდით მე-16 სართულზე, მე და ბებია შენი. სული ძლივს ამოვიტანით, მარა რა დგინდა? ჩაგვამწერა სიხარული დედაშენმა და მამაშენმა. იმ დახვედრას და მიღებას არ ვჩივი ბაბუ. რა ეშმაკი გამაჩერებს ამ ციხეში ძალიანაც რომ შემეხვეწონ. მაგრამ შენი კოცნის უფლება კი მქონდა ბაბუკელა. რამდენჯერ დამსისმრები ხარ, რამდენჯერ წარმომიდგენია ეს დღე, მაგრამ ამას როგორ ვიფიქრებდი? წუხილ შუაღამეზე დედაშენის და მამაშენის ჩხუბმა გამაღვიძა. ისეთი გაბრაზებული იყო დედაშენი, თითქოს კეთრომნები ვიყოლოდით სახლში. რა უნდათ რომ ჩამოვიდნენ? ვერ მოესწრებოდნენ ჩვენს ჩასვლას და ნახვას? ეს ეშმაკის მოგონილი აკვანი რომ ჩამოათრიეს, სირცხვილით თავი სად გამოუყო ახლა? რა დროს ასეთი სისულელეებია? მაგაში ჩავაწენ ახლა ჩემს ნანატრს შულს. მომაცილე, თორემ ფანჯრიდან გადავაგდები ცოდეო. გული ხელით მეჭირა, მოვკიდე დილას ხელი ჩემს დედაკაც და აკვანს და უსიტყვოდ წამოვედი. ისიც კი ვერ მოახერხე შენთვის მეკოცნა. წვერები გაგეპარსე მაინცო დედაშენმა. ვერ დავიმახსოვრე შენი სახე ბაბუ, რომ სიზმარში მაინც დამსიზმრებოდი. მე მან რა გამაჩერებდა? ვზივარ ახლა ამ ვაგონში და ვუსმენებებია შენის ქვითინს. ვიღაცა მიკითხა, შვილები არ ყავთო? დედაკაც მე თავით მეუპასუხა, არაო და გული ჩამწყდა. ამ აკვანს კი ვაჩუგებ სოფელში ვინმეს. მინდოდა შენ დაგეძინა და ჩემი ლოცვა მადლი დაგფენოდა სასტუმელთან ბაბუ. არასდროს დაგავიწყდეს, რომ ადამიანები მგლები არიან და ცხრად ნუმოაჩენებ თავს, თორემ შეგჭამენ ბაბუ. დაუნდობლად შეგჭმე. ნეტა ისეთი ქალი დადგებოდე, ჩემ საფლავთან მოსული ამას ჩამომძახებდეს. რა შვილიშვილი გაგეზარდა ამირანო. მე ორი პარასკევი მიკლია და ალბათ ეს არ მოესწრება. უფალს ებარებოდე ჩემო მესისხლი. გენაცვალო შენი ბაბულია.
ეს წერილი რომ წავიკითხე, დედა ჩემი მძიმედ იყო ავად. არც კი ვიცი რატომ გადმომცა 20 წლის მერე. შესაძლოა სინანულის გამო. მაგრამ მე ვიცი რომ ასეთი საქციელი ადამიანს ოდეს მიახსენებს თავს და თვითგვემაში ვარდება. ასე იყო დედა ჩემიც. უკურნებელ სენს ებრძოდა, მაგრამ ეს არაფერი იყო მისთვის. ცდილობდა ამ ქვეყნიური ცოდები მოენანია და სულ ლოცვაში ატარებდა დღეებს. და როცა დედა აღარ იყო, მისგან დატოვებული ასეთი წერილი მივიღე. ადამიანებს მხოლოდ ცხოვრება გვასწავლის ადამიანობას. შეხედე შენს თავს სარკეში და რაც ჩემი მსგავსი დაინახო დაასამარე. წაშალე და დაივიწყე შვილო. შენს თვალებში აუცილებლად ნახავ ბაბუას სახეს. მის ლამაზ სულს და ეცადე ამ სულით იცხოვრო. გაგიჭირდება სიკეთით ცხოვრება, მაგრამ ჯობს შენ დაგიშავენ რამე, ვიდრე სხვა სატკინო. ებრძოლე ჩემს სუდს შენში შვილო და ილოცე ჩემი სასტიკი სულისთვის, ილოცე, გთხო. მას შემდეგ წლები გავიდა, როგორც იქნა ექიმის დიპლომი ავიღე და ოჯახით შევქმენი. ისეთი ბედნიერი ვიყავი, როცა გავიგე რომ პატარას ველოდებოდი. მეუღლე სიხარულით სასეწია, სახლის სხვენი გამოაღო, დიდი რახარუხით რაღაც ჩამოიტანა კიბეზე. სახტად დავრჩი. მითხრა, მეცამ აკვანში გავიზარდე და ჩემი შვილიც ასე იქნებაო. გამეცინა, რა დროს აკვანია, საიდან მოიტანე, სიტყვა ავუგდე ბანზე. 27 წლის წინ მამას დედას, რომელიც ჩემზე ორწულად ყოფილა, მატარებელში ვიღაც მოხუცებთან უმგზავრიათ, იმა თუ ჩუქებია თუ. გავშლი. მერე დიდხანს, გაგიჟებით ვკოცნდი დამტვერვ, დაობებულ აკვანს და დრო და დრო ტირილნარევი სიცილით ავხედავდი მეუღლის გაოცებულ თვალებს.